მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო. ასე თემაზე, მთელი კვირის, არა, უგაცრავად, ახალი ფურცელი თქვენს ბედში. რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი მომავალი? აი ესე. Რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი მომავალი? თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. Ai eseti, dasta, ca ișleba tkven twis. Riti iknebach sa nișnavi, tkveni bedi. Momovalši, ahali purceli, tkven spetši. Rahali purceli gada ișleba, tkven spetši schase, vognahot, pozvat bedi seris, signši. Ra ახალი ფურცელი გადაიშლება. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Პირველი, თქვენ ეხლა, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Ტარო, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Მეორე, შეცდომები, რომელმაც შეცვალა თქვენი ცხოვრება. Ну, შეცდომა. Შეცდომა, რომელმაც შეცვალა თქვენი ცხოვრება. Მესამე, როგორ უყურებთ თქვენს წარსულს? Როგორ უყურებთ თქვენს წარსულს? Მეოთხე, აწმყოს, როგორ უყურებთ თქვენს აწმყოს? Momavals. Mehute. Da meekse. Riti ikneba aghsanishnavi tkveni momavali. Davitskot. Skema ase gamoiqureba. Pirveli. Tkven ekhla, rogor khedat tkven ekhla. Ak chankhart tkven ისე უიმედოთ რაღაც ფიქრებში უკმაყოფილო წარსულით აწყოთი და მომავლის იმედიც ნოლი. Ჩემო კარგო, გირჩევთ რომ მომავალ შეხედოთ მეტი რწმენით, მეტი იმედით. Იმიტომ რომ რაც მოხდა ის უკვე წარსულშია. Რაც ხდება ეს უკვე მომავალია. Მეორე, შეცდომები, რომელმაც შეცვალა თქვენი ცხოვრება. Შეცდომა, კაცს უკავშირდება. Უკავშირდება კაცს. Ეს არის თქვენი შეცდომა. Ამ პიროვნებამ შეცვალა თქვენი ცხოვრება. Ამ პიროვნებამ დაგთგუნათ და იმოქმედა თქვენს ემოციებზე, თქვენს გრძნობებზე. Ერთგვარი სტრესული სიტუაცია შეიქმნა თქვენს ცხოვრებაში. Ამ პიროვნებამ დიდი ზეგავლენა მოახდინა თქვენს ცხოვრებაზე, როგორც მენტალურად, ასევე ფიზიკურად და თქვენს ცხოვრებაზე ზოგადად, თქვენს მომავალზე, თქვენს აწმყოზე და თქვენს მომავალზე. თქვენი მომავალი რაღაცნაირად უნდოვნად გესახებათ. Ჯერ არ იცით, როგორ იქნება, რა იქნება, რანაირად იქნებით მის გარეშე, წარმოუდგენლად მიგაჩნიათ თქვენი თავი მის გარეშე მომავალში. Ძალიან ცდებით. Ყველაფერი კარგად იქნება. Მესამე, როგორ უყურებთ თქვენს წარსულს? Ნახოთ, თქვენს წარსულს როგორ უყურებთ? Წარსულში გენატრებათ სიყვარული, რომანტიკული ურთიერთობა. Სიყვარული და რომანტიკული ურთიერთობა. Ჰარმონიული ურთიერთობა. Ეს იყო ურთიერთგაგება, ეს იყო ჰარმონიზირებული ურთიერთობა. Ეს იყო ორი ადამიანის სიყვარული, ორი ადამიანის გაგება და რომანტიკული ურთიერთობა. Შემდეგ, აწმყო, როგორ უყურებთ აწმყოს? Აწმყოში, ეს არის ბალეტის აგური და ამავე დროს როგორი სიტუაცია იცით, რაღაცა კი ბატონო, იმედი, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. Თქვენი რაღაცა მიზნები გაქვთ, მაგრამ ზოგადად სული სიღრმეში თუ ჩავიხედავთ,
ჩვენი როგორ გითხრათ იმედის დაგარგული იმედი დაგარგული გაქვთ იმედი იმიტომ რომ ტკივილი მოკვებათ კიდევ ამ პიროვნებისგან წარსულიდან მოდის ტკივილი რომელიც გაკვებათ ახლა აი ამ აწყობშიც გადმოდის და ნაწილობრივ მომავალშიც მაგრამ რაც შეეხება აწყობში თქვენი მდგომარეობა უფრო თანდათანობით უკეთესად გრძნობთ თავს იმედიანად გრძნობთ თავს რაღაცა მიზანი გაქვთ მიზნის მიღწევაც ჩანს აი აქ აწყობში ეხლანდელ დროში მეხუთე მომავალს როგორ ხედავთ მომავალი შვიდიანის კვერთხები მომავალს ხედავთ იმედიანად კი აქ ვთქვი რომ მომავალსაც ვერ ხედავთ და რაღაც ესეთი დათგუნული და სევდიანი ხართ მაგრამ ეს სევდა არის გამოწვეული აი ამ პიროვნებისგან და რაღაცნაირად მოყვებათ პიროვნება რომელიც თქვენს გვერდით აღარ არის და რომელიც უკვე გასულია თქვენი ცხოვრებიდან მაგრამ ზოგადად თქვენთვის მომავალი აი ასეთია უფრო ბედნიერების მომტანი და იმედიანად უღურებ მომავლის დღეებს ეს არის მეხუთე მეექვსე რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი მომავალი რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი მომავალი გაჩვენოთ ძალიან კარგი პიროვნება ჩანს თქვენს გვერდით ისეთი პიროვნება რომელიც დაგავიწყებთ საერთოდ ძველ ურთიერთობას რომელმაც ძველ ურთიერთობას და ამ ძველმა ურთიერთობამ თქვენ დაგძგუნათ დაგღალათ ენერგია წაგაცალათ სამაგიეროდ მომავლიდან მოდის თქვენ ცხოვრებაში ახალი პიროვნება ახალი პიროვნება აი მისი სახით ახალი პიროვნება ახალი რომანტიკული ურთიერთობა გაგება ურთიერთგაგება მშვენიერი კარგი მენტალური მაღალგანვითარებული ურთიერთობა ინტელექტუალური ურთიერთობა გელოდება თქვენ მომავალში ყველაფერი დაგავიწყდებათ ისეთი სიტუაცია მოდით ნახოთ ახლა მე მაინტერესებს თქვენ ალბათ დაგაინტერესდებათ აი ამ ახალი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ახალი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ნახეთ აი სიყვარული შეყვარებულები გამოჩნდა ხედავთ ხომ ეს დავდოთ აქ ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ ახალი ფურცელი თქვენს ბედისწერის წიგნში რა ფურცელი გადაიშლება ეს რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი მომავალი მე ვიცი რომ თქვენ გაინტერესებთ წარსულში აი ეს პიროვნება ვინც იყო ვინც დაგწკუნათ ვისგანაც სტრესი გაქვთ მიღებული და ვისგანაც გული გაქვთ დაკოდილი სიყვარულისგან გაინტერესებთ როგორ არის კიდევ ფიქრობ სულ თქვენზე აბა ნახოთ კიდევ ფიქრობ სულ თქვენზე მე ვეღარ მოვიღე არგანი ეს პიროვნება ვიღაცის ცხოვრებაში იყო მეორე ნახევარი სერიოზული ურთიერთობა ვიღაცის ცხოვრებაში შეიძლება მეორე ნახევარი იყო როგორც მეუღლე შეიძლება როგორც საყვარელი მამაკაცი ეს პიროვნება მართლაც თქვენზე სერიოზულად ფიქრობდა რაღაც გარკვეული პერიოდი და აი რა მოხდა თქვენ შორის აბა ნახოთ რა იყო თქვენი დაშორების მიზეზი რა იყო თქვენი დაშორების მიზეზი ნახოთ აი ეს რასთან დაკავშირებით ამოდის სხვა ქალი ამოვიდა სხვა ქალის შეყვარება ღალატს აქვს ადგილი ხო ხო ესეა ღალატს აქვს ადგილი აი უნდა გაჩვენოთ მესამე პიროვნების ჩართულობა ჩანს
ეს ჩანს ძველ ურთიერთობაზე ვსაუბრობ, ძველზე. Ეს არის ესე იგი იმედ გაცრუება ამ პიროვნებასთან, ურთიერთობის დანგრევა, წარსულში ვამბობ, ურთიერთობის დანგრევა ამ პიროვნებასთან და მესამე პიროვნების ჩართვა ამ ურთიერთობაში. Აი ესეთნაირად მოხდა თქვენი წვილის დაშორება. Რაც შეეხება ახლა ახალ ურთიერთობას, რამდენად არის აქ სერიოზული პერსპექტივა დაოჯახების? დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ აბა. ახალი ურთიერთობა, რომელიც მოდის კიდე კიდევ გაჩვენოთ. აი ნახეთ, ესე იგი ვსაუბრობ ჩვენ ასეთ თემაზე. ახალი ფურცელი თქვენს ბედისწერის წიგნში. Რა ფურცელია ეს, რა ფურცელი გადაიშლება და რა იქნება აღსანიშნავი თქვენ მომავალში? Ai nahe, tu ești mamaval și ești nebaxa nici navies. Tu ești bedi chans, siguarul chans, talent argim, da bedineri urtiertoba chans, da vnahot, gagzeleba, gagzelebis perspectiva urtiertobis. Gagzelebis urtiertoba, da perspectiva urtiertobis vnahot. Perspectiva. Bedniereba. Jokeri. Jokeri. Amis mere agartsunda gashalos adamienma. Es aris tkveni bedniereba, romelits modis tkventan. Romelits uchkaresat. Uchkaresit empit modis tkven chovrebashi. Tkven elodebit am bedniebas. Molodinshi khart. Imsakhurebt am bedniebas. Minda gachvenot es sami argani. Nu nerviul lopt, ăla peric argatic neba. Destrucțiul ma energie ma gaiara, când schovreba și ceaiara. Dat când scen modis, didihnis nanatri, aia molodini, s regim și, și modis, ahali, da ipuțleba, când spedis erisi și ahali purțeli, ahali kverdi, Da, ai zicnebat cu un smomo și axanișnavi, rumt cu un... Tu ești horba și citeva pirovneba și apare buli mama gații, da, se ti petnire bacians, erti ori, da, este ce ciocherit cu un... Cu un ceahat, ai molodin și am petnire bis molodin și... Și gândiți-vă, este ascrinot, da, și ina hotez arganebi. Vin ce elote vit pe tinere, vas mă mă vlida. Da, mă mă vlis sami argani. Zogadat, mă mă vlis sami argani, na hotela. Raz geubne bat taro, mă mă vlot. Raz geubne bat, sa mă mă vlot. Aro, მომავლის სამი არგანი. Ერთი. Ორი და ამავე დროს რას გაფრთხილებთ, რას გეუბნებათ და რას გაფრთხილებთ. Სამი. Აქ ჩანს ბედნიერება და სერიოზული მამაკაცი თქვენს გვერდით. Თქვენ ამ სერიოზულ მამაკასთან ერთად და ბედნიერება. Შვიდიანის გული. Აი ესეთი სამი არკანი ამოვიდა თქვენთვის, ბედნიერების სამი არკანი. Და უფრო მეტი ბედნიერება კიდევ აი ამოვიდა რვიანის კვერთხები. Ეს იცით რა არის? Ეს შეხვედრა ამ კონკრეტულ პიროვნებასთან. Romilic, zahan githarit, momavlis bedi metki, da romantiul urtiertoba gelodebat. Ai es utspat gamochteba. Moulodnel dros, moulodnel situaciashi. Rvianis kvertkhebi. Rvianis kvertkhebi, sa didi bedinereba. Movardnili bedinereba, talghasavit. Da, es ogor ragatsa etsit, tu tken gvertsauvlit, es talgha chaivlis. Magram tu tken dakhvdebit. Tkven miigrebt ai am talgas mis
მადლია თუ რაც არის, მოკლედ აი ამ ბედნიერებას ჭირდება თქვენი მხრიდან განვითარება, მაგის თქმა მინდა. Ეს ბედნიერება თქვენ უნდა განავითაროთ. Თუ თქვენ ამას ვერ შეამჩნევთ და გვერცაულით, მაშინ უკან გაბრუნდება. Ამიტომ შეუმჩნეველი არ უნდა დატოვოთ აი ეს ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენთვის. Ანუ ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე. Ახალი ფურცელი თქვენს ბედისერის წიგნში. Რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი მომავალი? Თქვენი მომავალი იქნება ამით აღსანიშნავი, რომ ძველი, დამთრგუნველი, სტრესული ურთიერთობა ურთიერთობას შეცვლის ბედნიერი, კარგი რომანტიკული ურთიერთობა ძალიან ისეთ კარგ ინტელექტუალურ მამაკაცთან. Აი ასე ჩანს თქვენი მომავალი. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და ჩემთან ერთად ისმენდით ამ ინფორმაციას. Ვიღაცაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა. Საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში, როცა თქვენ თვითონ დაასახელებთ იმ თემას, რაზედაც უნდა ვისაუბროთ. Თქვენ თვითონ უშუალოდ თქვენ თვითონ ჩაეკითხებით ტაროს შეკითხვებს და მიიღებთ უშუალოდ თქვენ ამ შეკითხვებზე პასუხებს. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ დარო თქვენსავე შეკითხვებზე. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.